გამარჯობა, გამარჯობა, ეს არის მორიგი PvP React-ი, გროტასკი versus ნიკი სლოუ. ძალიან მაინტერესებს გროტასკი როგორია flow-ზე, მუსიკაზე, მარტო აკაპელაზე მაქვს ნანახი და მაინტერესებს რა როგორ გამოვა. პირველადი რეაქცია, ნუ ცოტა დავსპოილერდი გამარჯვებულზე. იმიტომ რომ რაღაც პოსტები ვერ ავირიდე, იმიტომ რომ გვიან ვწერ იმას რეაქციას. მოდი ვნახოთ. ეხლა მე ვიტყვი, რაც სათქმელი იყო. PvP Flows სეზონს გარე ბეტლი. პირველი რაუნდი. MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური. Yes, აი ეს მომწონს, აი ეს მომწონს. აი ეს ო, რას საკაი ვინა ნამდვილი MC ამას არ უნდა კამათი ნახე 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 არის ჩემი სავიზიტო ბარათი. მოდია გავიგოთ შენი ვის უნდა შურდეს ერთი სიმღერა ჩაწერე ეგრევე კაკაბობი შმურდეს. ქონოდა კეპი აქვე ვიც როდი ჰაერში მილი rock on your block პირდაპირ სახეში. რისკები ვიცი არ მრჩება დრო ზედმეტი ფიქრის მაღალი ხარისხი არის ფორმულა წინსვლის ვერ გამაოცა იმან რაც მაჩვენე. ნიკი დაიგინე რომ ეს მარტომ დაწერე მარტომ დაწერე თუ აქ ყველა ჩაერია. ჩემი ჰიპ-ჰოპი შენი სასტავი სუფთა ჰაერია. ნაშობა კატოძე რამე ხომ არ ამბერი ერთ ტრეკზე ნიკი მეორეზე მის თიკა დაეწია. იმდენჯერ გირტყი რამდენიც ბათუმში რუსია. ვინმემ თუ ამოჭრა ეს ძმებო იცოდეთ ფუსია. ნეტავ დაეტოვათ კადრი ენემის მუშტით. ყლებ აზრით რო ივსები ბოლოს ყდები როგორც ბუშტი. სიმაღლეზე ამოდი მერე ნახე აქ რო ცივა. საკმარისი თოვლია სრიალით რომ გამოექანო ჯიმა. თითქოს მოტეხა ატკატი ჩაიდო ჯიბეში შმოტივით. მაიკლას რატომ არ ჩაუსწორე რაუნდი პროჭივით. უაზრო ტექსტებით ხალისობს მარტო ჩემი კრუ. ვინმე აქ შემთხვევით ხომ არ გგონია ყრუ. იგივე რომ მექნა ჩემები მეტყოდნენ ჩუს. ნეპოტიზმით იღიმოდით ამ გენგს ქვია ცრუ. ჰაერში ხელები დააქნებე თავს ხალხის უთხვა სიცხეს კრავს. უაზრო ყმედობას ვალებებ თავს სავსებით ბევრი საქმე მაქვს. თითი და ნაწოვი ჭორები თემები ჩემი ფლოუ მას ჩახაშავს. სათრომი სავსეა საწყობი ღრმადი სუნთქე ჩაყვიდე ჩამოდი. ბადმანს და კულტურას გვერდში ბედეგი ბნელში not a mercy ძალა თუ ვიპოვე ისევ ჩემში საიფერი. წრეში ბაბილან ბოი ამ რიგებში სიტყვებს არ ეძებ ჯიბეში ქაოსია სიმშვიდეში გიჟები მიდგანან. განა ბაზარი გადამაქვს არ ვარ მეზი მეც ხომ ადამ აქვს. მრავალი სტილის სტამინას ქილი შამანის მანა მაქვს. აქედან მასალას გაგატან სასწავი მზად არ ხართ. მათრახი კანფეტი რომ ივით მომაქ ორივე თანაბრად. შენივე სიფადი ახალ ნეტავ რომ განახა. ჩემზე მასალას აგროვებ ჭორების თანახმად. მსგავსი გიჟივი ზურგს უკან უნდა მიუშვა. ჩინური ნიმუში ვინ გამოწერა მიაგი თიმუდან. ჩემი ბლეკ სტარია მოსდევ და თვალებ ქვალი. შენი ბლეკ სტარია ვიღაც რუსი თათარი. პროექტის გარეთ ფასი აქვს ნოლი. მოყევი როგორ ჩაწერე ორი რუსული ალბომი. აიჭრა ძესავი ძმა ცუდი ბარისთა. მარტივი გზა გამონახა ხო და გააჯვიტი მატისთან. აქეთ მაიკლა იგი თოვლი უკან ლეტო უნდა შევაკეთო. გენგი კონდიციონერია ჩართო რეჟიმი ზიმა ლეტო. შენ გინდოდა ერთია მოგიმზადე რაღაც სხვა. ბიჭებთან მოვედი სევდას დავადე 808. რეპი თუ ბლოკია მაჟორიტარი ამუბნის. ვინმე მოუხსენით ორი სირი ერთ არწივს არ უდრის. ტიპი თრეპშია მაგრამ ვერ ისწავლა მასმა ჰასლი. საიდუმლოს არ გავცემ ვითარც ფარსმა სპარსი. სიცხემ თუ აუწია თერმომეტრი მივადოთ. ჯერ უყურე ნარუტოს მერე დიდო სტადზეც ვიბაზროთ. იაუ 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 იაუ. იაუ იაუ კიდეა კიდეა კიდეა. ჯეო რეპის ექიმი სახლში დამრჩა თეთრი პერანგი. მე მოვიტანე ბაუნსი სტილი დაჯმე და სტენდაპი. ნიკი ხან ერთ კლდეზე ავა ხან მეორედან ჩამოვა. ნიმიტა კი ჟისტაკაია მასზეც გამოთქმა გამოვა. მეც ხო მიხდიან პესოს ტრაკი რომ მქონოდათ გეთქვათ კესო. თქვენს არეულს მიმხედავ ძმებო დღეს მე ვალაგებ ეზოს. ქურთობაში ქართველი გჯობნის და ამუღამა ბებერმა. რას გრძნობ რეპერობაში რომ გჯობნის DJ შეჩემა. რაუნდ. აკაპ განსხვავებული იყო ძალიან, ძალიან მომეწონა მართლა. განსხვავებულად იჯდა ბიტსაც, იდეაში თვითონ ბიტიც ეგეთი იყო, რომ აი ფლოუებს ნიკი როგორ აურჩევს ძალიან მაინტერესებს, ანუ გროტასკა ძალიან სპეციფიკური ფლოუები ქონდა და ძალიან კარგად ქონდა არჩეული თითქოს აი ბიტის სტილზე ეს ფლოუები რა. და ესე ნიკი ამბობდა ეხა რაღაც აკაპელას მოუმზადებია ძმას. სულ ეს შეგვიძლია? არ გიშვალ ისე. გამოუშვი, გამოუშვი. მზად ვართ? პირველი რაუნდი! MC ჩემგან ხელმარცხნივ! ეი იაუ, პელე, შენთან ფიტი არა ყლე ბიჭო. პელე არა ყლე ბიჭო. მოდი პირდაპირ ვიტყვი ეს ვირთხარ ისი ღირსიც არის შევაფასოთ საქციელი როცა დამთავრდა ფინალი არ მითხრა ვინც კაცო საქციელით ნაბოზარი ეს ბანიმ რაც იკადრა ვერსებში არ ვიცოდიო მაგრამ როცა ბანის ვკითხე როგორ შეაფასა იმღვერმა მიპასუხა რომ ზედმეტადაც კარგად თვითონ არ იყო დათი ბანის პირით მელაპარაკა მე არ ვეძმა კაცები ესეთ ბოროტებს და უდრაგოს შენ ყლეზე მკიდი ხარ საერთოდ კირას მოკითხვა შენ გახდი ბათუმელი საბედო ლეო დიკაპრიო შენ ტრაკში არავის გაერჭო ეს ყლეთა სამკუთხედი ლეოს უნდა დაეპყრო გოჩას უნდა კამბექი და დაბრუნება კამბექი გექნება ბელე უკან დაგიდგება ან თუ გინდა იყოს ბანის სწრაფი გათავება ამ ოთხეულის კომბინაცია არ მბეზდება ვიცი რაზეც უნდა იღადაო შტერო ბათუმში ფინალი ბელესთან ბედი შემდეგი და არის მიდი მითხარი რომ ვარ ნაცი ხარი მისტიკასთან დუეტი თქვენ გენგს დავარქმევდი გეი ბენდს მიდი იქზე ქვეშ ბოზო შენი last dance მე არასდროს არ ვენდობი ღმელ იამაიკელს yeah ნახე ბიჭ მე ვარ ბატმან თუ მომინდა რაგა მე ამ გოჩას ბიტზე დავაყენებ რაგამ ავხდი მას ფარდას დავაყენებ ფაქთან ავხსნი გოჩას რომ დამნაშავეა ძმასთან ამათი კოშმარი ერთს დავადექით კართან რატომ აბეცლავებთ ამ სულით ვაჭართან არაფერი საერთო ამ DJ ნაბოზართან ჩემი ძმა კაცი ნეკროფილი უყვარს თამაში მკვდართან ვინც ეხა ახუნით შედის ხუხუნი მე კი შემოვდივარ ისე არ მინდა კაკუნი გოჩა ხუხუნის აუვიდა შიშის სუნი ეს არ არის კინო მაგრამ მე ვარ მღადრული თქვენ ხართ სამი ყ და იანგი არის ლეო ოთხი მამაკაცი ერთად წარმოება იქეო რომელია ყლეა გოჩა მეო სამ ორი შუა გამოვა ორეო ამ MPC-ს ვეთამაშები, მაგრამ არ ვთამაშობ ამ მატრიცაში მეორე ნეო მალე დავხურავ შოους პიფია მითხრა ცოტა ხანის მოიწმინე გავადრო ამ ოთხი აგენტიდან გოჩა არის ყველაზე ჩმო ჩემი ფლოუ თვალი სუპერ ცვალებადი წვერი რო გაპარსო გოჩას დეა აბადი ტანზე ისე რა სახეზე უნდა პირბადე თუ დიდი პარასკევიდან კვირამდე ბავშვები არ გისმენენ ხარ ცუდი ნიმუში ბავშვობაში ვერ წარმომიდგენი ხარ ჯგუფში შენგან საერთოდ არ მოდის კარგი იმპულსი ახლო კონტაქტი არ მინდა გაქვს ქათმის ვირუსი შენ ვერასდროს გადამწონი და ეს შეიგნე ხარ სუსტი ხასიათით მე ეს შევნიშნე შენ ვერასდროს დატკეპნი იმას რაც ვიარე კასი ფაცობს მაშინ როცა სიზუსტეს აღიარებს რაუნდი არა ერთი წუთი იო და ბოლოს იცი რა ხდება როცა ზავდება წყალი და ზეთი იცი არაფერი შენ შტერო დეგენერატო არაფერი ცეცხლი არა ყლე ბიჭო. აი ეხა ჩავრთავთ შემდეგ რაუნდს და ნახავს რა ზავდება და როგორ ბრო მოითმინე ბრო. ეს აკაპელას რეფერენსი იყო, პირველი სეზონის თუ მეორე სეზონის რეფერენსი იყო. მაგრამ მე რატომღაც მახსოვს რომ KG-ს თუ რომელიღაცა სხვას ვიღაც სხვისი ვერსი მახსოვდა. არ მახსოვდა ეს გროტესკის ვერსი თუ იყო წყალზე და ზეთზე აკაპელაში. ნუ მოკლედ ბითი არის რაღაცა უცნაური ეხა ნიკიც, ანუ კარგად ზიან ბიტზე, მართლა ურჩევენ ფლოუებსაც, მაგრამ ცოტა ჩემთვის ცოტა უჩვეულო ბითია. მაგრამ ნუ კაი რაუნდები ქონდა ორივეს. რომლის ჯობდა თქო, ესე ვერ ვიტყვი. ნიკისიც საკმაოდ მომეწონა, მაგრამ რავი, ძალიან თანაბარი იყო თითქოს რა. ვნახოთ მეორე რაუნდი გროტესკას. პირველი რაუნდებისთვის! ბრო არ დაიწყო ერთ წამს. ხმაური! არ დაიწყო ერთ წამს. მეორე რაუნდი! MC! ჩემგან ხელმარჯვნივ! ეხა ის ნახავს ბრო. მე აქ მოვედი რომ განახო მაღალი კლასი. ამ ტიპს ეცოდინება დღეიდან ჩემი ფასი. ტრაკზე დავსვა გროტასკი მისი პირადი ნავსი. შევეცი მის ფლოუს თუ სამ წუთში ვერ ვნახე არსი. მოვედი რომ განახო სტილი ავთენტურია, მხაზების წყობა მაქვს ათლეტური ვარ მხეცივით აშვებული. მადლობა ღმერთს ყველაფერია დაშვებული. როგორც MMA ცულით მკვლელი ვანდერლეი ჰუდი თავზე KKK ლინჩის წესით AK სპრეი კუა გამოხდება როგორც A. რა მინდოდა შენთან ვარ დისის ღირსი. სმენია სტილი გაქვს მაგრამ სხვისი, ფლოუც კი გაქვს მაგრამ სხვისი ამ ბიტის სემპლიც არის სხვისი, ეს არის დასასრულის დასაწყისი. მოდი ითვალე დანაკლისი, დიდი ჯვარი, ცეპი წვერი, ზეთი წყალი უნდა ჩაგიტარო პარაკლისი. ვიტაცებ ჰაიპს, ვიპარავ ალს, დღეს ჩემს თავზე ავიღებ რალს, გავიტან ნაგავს და მოვხურავ კარს, თავის საფრთხეში გაბმული გაქვს ეს თურქისტანი არის მუტლის ხამი, თქვენი ფავორიტი ვერ ინელებს გროტასკს. პროექტამდე ვინ იცნობდა მეტი სახელი ქონდა ჩემს სალბოტას. არ ხარ ემირი შეიხი, ვიცი ხარ კეთილი მამიკო, იმის იქით ვინ იყო ნიკის ლო ბეტლამდე იქით ხო ვიცი ხო პასუხი დიდი დრო ვერავინ მიიღო, იმდენი გრეხი გაქვს ბალტში მეტი არც მინდა რომ ვიზიო. ამ კვერცხისგან ავთქვიფე ყიყლიყო, შეგეც. წიხლში პირსინგი ბიბილავ ფლოუს ვიჩ ნახე მიკროფონთან დგომა შენ რა გეგონა არც კი გწვენია მისი ხელში ჭერა ფულს ვერ შოულობ და მერე მერა ფენომენალური მე მომაქვს ბგერა სიტყვებს ვალაგებ ფენა ამ დონემდე ვერ მოხვალ ვერა შენი რეპერობის დღემდე რო გჯერა ვინც შეგვხვდა გჯობნის ყველა ფულობ მიკროფონთან დგომა შენ რა გეგონა არც კი გწვენია მისი ხელში ჭერა ფულს ვერ შოულობ და მერე მერა ფენომენალური მე მომაქვს ბგერა სიტყვებს ვალაგებ ფენა ამ დონემდე ვერ მოხვალ ვერა შენი რეპერობის დღემდე რო გჯერა ვინც შეგვხვდა გჯობნის ყველა ფუჭიდან გინდოდა სროლა პიუ მასე არ იგება ბრძოლა დამქოქე დავიწყერ ბოლა ვრუმ ვრუმ მივეცი ფორა ხორივით შევჭამე ტონა გასხდა ყვირილით მოლა ყლება ზარია ვის უკითხავ მორალს გაშლილი გეტევა ქოლგა ბიპოლარული ის გაიყო ორად გაგატან ცოტა ცოდვას და ცოდვას მომიშვერ მეორე ლოყას იუდა არ ზოგავს კოცნას სნაიპერს არ უჭირს წოლა ტყვიების ეფექტი ფონად ავეპ შორიდან გიპირებს როლას ვერდანს კი დავფარე ზონა ყველას მარა ფლოუ მაგრამ მე ვერ მპარავ ლომის დავყო მთელი გაუთების ფარას ჩემი ნახვა ვისაც გაუხარდა მე შემოვგორდი როგორც ხელყუმბარა მოხსნილი დამსავი ბერკეტით ეგრევე ავწევ სულ ყველას ბაზაზე მკიდია ზარალი როგორც კიდია თერიკას ერგედე აფიცერს კი ქამარზე მოვედი განახო მძიმებით მეტალი ბიტზე ისე ვარ ფიქრობენ ვერ არის შემდგარი მაგრამ შემდგარი ვარ წიხლებით მკვლელი ბიტის ფიქრის წრედის შედეგად ბომბი შევკარი სიგნალი ქამრიდან მიდის პირადი ფობია ნიკის დეტონაციას მაკავებს ერთი დაჭერა თითის ო შიტ ნუ მეჯიბრები გინდოდა ბაუნსი მე უკეთ შვები შენივე ბიტზე მე უკეთ შვები ნებისმიერ სტილს ჩემზე უკეთ შვები ო შიტ რა ეგონა თბილისელი ბადმანი საბაუნსო მზად არის ო ნო ამბობენ დაცხა დავრუნდი სამბოი ბიტები დავწვა ო შიტ ნუ მეჯიბრები გინდოდა ბაუნსი მე უკეთ შვები შენივე ბიტზე მე უკეთ შვები ნებისმიერ სტილს მე უკეთ შვები ო შიტ რა ეგონათ ამ ჯამბაზებს მოუნდათ რეპერობა ეს ნორჩი შენ კი ხარ ჯოკერის როლში მაგრამ ბეტმენობა მე მომდეს და მოვრჩი მაგრამ მე არ მოვრჩი ნახე თვალებს ვახელ, ვარშობს აქმელს, ვახვევ, ვათებ, ვაღებ საქმეს, ნელა ვაკმევ სანთელს, ყველა ნელა ვათრევ, ცათრევს, ბარებს ჩვითავ წვეთში მაგარს, 4-20 დიღმის ტრასა, მუდამ ფრეში გეტყვი ვაგვანს, უბრალოდ ვერ ვნახავ სხვაგვარს. უბრალოდ ვერ ვნახავ სხვაგვარს. აჰა. და ერთი cherry on top მაგ შენთვის. ბანის უთხარი გაწიეს გოგო ცოლიანი ვარო, მერე რა ცოლიანი ვარ მეც. დასდევ ძუკნებს ვერ იკავებ თავს, ბრო, დავსდევდი მეც. ამბობ რომ ქურთი ხარ რა გახიეს მიწა წყალი, მერე რა აგვეხა ჩვენც. ამბობ რომ იყავი ბაქოში, ვიყავი ბაქოში ვრეპავდი შენზე მეტს. ამ საქმეს ვუთმობ 10 წელზე მეტს. ნიკი სლოუსო აქვსო ფლოუ, ამ ჩემს. ანუ აკაპელას სეზონს გაიტანს ეს აკაპელას სეზონი რო იყოს, წაიღებდა იმენად წამში ალბათ, ძალიან გიჟია, ძალიან კაი ტიპია. ძალიან ის არის პერსონაჟია თან რა, თავისი სტილი აქვს, თავისი ლირიკა აქვს. ძალიან მეწონა მოკლედ, ვნახოთ ნიკი რას წევს. მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! Ey ამას თემას. Hey hey ამას თემას დავუსრულებ ეხლა ამას თემას მაქანავე ბიტზე ვიც საქანელას ამას ახლავე მოუკლავ დიდ წარმოდგენას თქვენ შორის ვერ ვხედავ დიდ განსხვავებას შენ გელა კოჩა იანგი და ბახნი ბაჭიას მე ვერასდროს გავიგებ თქვენს მაკაცობას ნახე ეხლავე გადაგიშლით რეალობას კოჩა მითხარი რა ქენი როდესაც მაკაცო მოიდო მე თქვენი საკუთარი ლიგა გაებუტე PVP-ს აღარ გინდოდა მეტი ჰონორარი მომეცითო და ბოლოს რა გამოვიდა ვერაფერი გამოგივათ უზერებო იმიტომ რომ პროექტს ვერ მოხოდავს ოთხი პროჯექტი და მოდი მე დაგეხმარებით ერთად მოხოდოთ ოღონ პროექტს დაერქვას ბუტიების ლიგა ამათ უნდა ჩემი გაჩერება მაგრამ ვერ მაჩერებენ დღე მე არ დამიგდიადები მე არ მჭირდება შური და არავის დასტური როდესაც მეტალურად ისედაც დავი ერთადერთი ვიქნები ვინც ამათ აწონის და ყველაფერს ერთად სახეში ეტყვის გოჩა ეხა ნახე yeah switch the flow yeah კარგავ ინტერეს ინტელექტ ესეთებში ვერ ხედავ ძლიერებს პირფერებს შევეცი მათ ლიდერებს იდეებს ძმაკაცებს სპიქერებს იმღერე ამას გაუთიშეთ ინტერნეტ თორე იჯერებს რომ არის მაღალი ინტელექტ შენში არის მხოლოდ სიბნელე და არავინ უსმენს შენ სიმღერებს yeah თქვენი გენგი ფეიქი გენგი მთელი გენგი ენქი ბენქი ზუმში ჟრები ხართ. ვბურტყებ მაიკს, აგიხსნი რატო ვბაზრობ ამ გრაიმს. ჩემი ყოველი დღე არის რისკი, ხო და სულ ჩავიდენ კრაიმს. შევჯამ შენ გულს ჩოკოპაი და გაგრემაციება ვანდებ ბაიას. აქ რომ მე ვარ საუკეთესო, ხედავს დაჟედიანა ღურცკაიაც. და მეხვსე წლი ვარ პრომეთე და მაქვს სიტყვები გოეთე. შევეცი ამ ძალით პოეტებს, არ დავიღლები და ყოველ დღე სათითაოდ ამათ დავამასლებ და არ გადავასწრებ მოვლენებს. შევეცი თქვენ გაბუქებულ რეპს, შევეცი თქვენ მოფიქრებულ რეპს. მთლიანი flow ვარ საგასლო და მაქვს მთელი არსენალი. შენ გეტყობა ბავშვობიდან გიყვარს საქანელა და ადამიანების ყირავი. შენ ხარ ჰაიპის და ფულის ზუგნა და ეგრევე დაიწყე ჩვენებთან ახლოს ტრიალი. შენი ეგო ცამდი არა შენი ეგო მეტრე ნახევარი. თითქი პირზე მივედი და ტიპი დაგვთო სადღაც მეტრე ნახევარი. ჩემი ძმა ნუ ცუბი ძელი არის ასევეა მეტრე ნახევარი. იმ დღეს TikTok-ზე ვიდეო ვნახე სპილოს ყლე მეტრა ნახევრიანი. თქვენი გენგი, ფეიქი გენგი, მთელი გენგი ენქი ბენქი, ზუმში შრები ხართ. ამიხსენი როგორ მოახერხე გექნა ესეთი ყლეობა, როცა შენი ძმები ხო დავენ ახალ ბონდს. აკეთებენ პროექტს და არქმევენ PvP flows. დახმარების ნაცვლად შენ იქცევი პირიქითო. ძლიერი საუნდის ნაცვლად მაყუს იყავ. მაკაცი კი არა ბიჭო არა კაცი ხართო. მერე დგები და იგონებ ახალ ამბებს ვითომ. ბიჭები არ და მაგიტომ იხდიან ცოტა ფულს და მაგიტომ არ მევასები და მაგიტომ მოგიწყობ ბითებზე არ მაგედონს. Tripping tripping we are keeping secrets. არ ვენდობი ყველა ისეთ კაცს ვინც ლალა ლალა ძაღლებთან მერე ზღაპრებს ყვება თითქოს ჩუმად იყოს ნიჩი. Tripping tripping we are keeping secrets. ღამე ბნელი ბოზო we got business. ენას კბილი კედლები გისმენს ნუ მეხები თუ არ ვეძებ მიზეზს. ჯიმა მოგიყვები უცებ ახალი ამბები გოჩას ქრონიკები და ნახალთ ახალი ყლეობები. ამოვიდა ჩემთან დამიწყო შემოვლითი ბაზრები. მეტი ფული მოვთხოვოთ ჩვენ გვეკუთვნის და სირობები. შენი სული იაფია შენ არ ჭირდება კაცობა გოჩა შენ ვერ გაჩავ ამას და არ გიხდება ძმა კაცობა. შენ უბრალოდ იცი სიტყვა და არა როგორც ფასდება. ეს არის როგორც შენ და რეპი ერთმანეთსთან არ თავსდება. და ბოლოს ერთიც სიტყვაც მაქვს და ღმერთიც კაცობაც და მეტიც და რამდენიც გინდათ იტყვედეთ თქვენ არაფერი დამაკელით. მოიცა. გაეთიშათ. მე არ დამაკლდება არაფერი, ვერ წაიღეთ ვერაფერიც. ჩემი თავი მამაღლდა და კიდე უფრო მაღლა ავწვერი და ხოლო შენ ხარ ჩემთვის ჰაერი, უბრალოდ ნაჭერი, არაფერი, ანდერი კი არა, ღრმაღელე კი არა, ფსკერი ხარ გოჩა, ფსკერი, რაუნდი. რო გარითმო, მაგრა გაგვისწორდება იმენა. ერთი წამით მოიცა! და მოიცა, სანამ რადგან აკაპელა გამიჩითე, მე ვაფშე არ გავრითმავ, ყლეზე მკიდია. შენ ჩემთან რო ამოხვედი, რისგან რაზეც მებაზრე, ამის გამო ჩემთან უბანზე კაცს აყლევებენ, იმიტომ რომ ჩვენ ძმაკაცებზე ფულს არ ვშოულობთ. მე დღემდეც არ ვიცი ჩემი ჰონორარი და რასაც მომცემს ჩემი ძმა, იმას ყაბულს ვიქნები. გაიგე შენ მაყუთის მონავ. რაუნდ! მთელი ჩემი საძმაკაცო, ფულს ვშოულობ. ბარნი დაუძახე ეხა ბიჭო. ბარნი დაუძახე ეხა ბიჭო. ოკეი, რაუნდი. ტელეფონს არ პასუხობ, ფული თუ არ რეკავს ყლეზე მკიდია და თქვენ ძმაკაცს იყვედე ძუკნა. რა ბომჟები არ იყო. ძუკნა! რა გარჩევები დაიწყეს არ ვიცი. რატო? ანუ საერთოდ არ გავრითმავ და დაჯმარვა დაიწყო ცოტა, ანუ ეგ არ არის ფორმატი ჩემო ძმაო. ფორმატი არის PvP Flows-ის სხვა, ბეთლების ფორმატი არის სხვა, ანუ უბრალოდ ესე არ ვაჯამთ სიმღერის გარეშე, რითმის გარეშე და ყველაფრის გარეშე ერთმანეთს. შეგიძლია გვერდზე გაიყვანო და იქ აჯვა თუ გინდა, რაზეც გინდა. რაღაც ბევრი შეცდომები ქონდა ამ რაუნდში ნიკის, ვაღიაროთ. მეორე რაუნდი ჩემი აზრით უფრო გროტესკის იყო ვიდრე ნიკისი რა. ვნახოთ შემდეგი და ფინალური რაუნდები. მოდი ბიჭო, მოდი, დავაი! იო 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 იო! მაიცა, მაიცა, მაიცა! იო იო იო! ესაა ფრისტაილი, კუა მაცად ერთი წამი. ეს გეხება შენ თუ ხარ ნიკის ფანი, ერთი მისი კაი ფანჩლაინი მოდი მითხარი. აჰა, თქვენ აკაპელა. კაი სოყლე ბაზარი და მე ვაბაზრეთ მესამე სახლში მინდა მეძინება. კაი, აბაზრეთ, აბაზრეთ. არ ღირს, არ ღირს, მე სათქმელი გითხარი. ხალხს ხომ მოწონს ბრო, სამი კვირის წინ დაწერილი იყოს. მოკლედ, ბარნი გავიშვი რა. ამიტომ მინდა და ვასაპორტებ ახალგაზრდა არტისტებს, იმიტომ რომ ბებერი ლომები საერთოდ ესე აკეთებენ ამ ყველაფერს რა. მაგრამ კარგია რაც ხდება. მესამე რაუნდისთვის მზად ვართ? აჰა. MC ჩემგან ხელმარჯვნივ. გამაუშვი ბრო. ოდნავ ამიწიეთ. თესლი შავი წვერი ტანზე ბრენდი ბევრი ფერი ძველი ძველი ძმა ბიჭები ტიპები ვინც მიცნობენ ვარ ჟანრის მეცნიერი ვიძელა ზიერი მოძრაობა გონიერი ამ სტილს გამოიცნობენ ერთი სიტყვით რამოდენიმე გაგებით არ ვითხოვ შენგან ლაიქ შემოვიფარგლები ფაქტებით ყულს ნუ აგორებ შენზე სიმართლეს არ ვიტყვი ჩემზე ერთი გრამიც არ იცი არ ამს თუ ლიტრი ნუ ბრაზდები კაცი საქციელით ფასდები მახსოვს პელეს ყუთში უკან როგორ დაზდებდი ჩვენ არ ვართ ვაჟა და წერეთელი ყავთ დღე გრძელი ეს არის გროტასკი ვერსუს ერთი ფარისეველი პელესთან ბატლს როგორც ხავს ეკიდებოდი მერე კამერებზე ქალიშვილი ვიტიროდი ხმაურობდი სადაც სიწყნარე იყო საჭირო ბოლოს ისე გიხმარეს ვაზელინი არ გახდა საჭირო იმის მაგივრად დაგეწერა რეპერული ბარები ოპონენტის გშურდა მთელი თვე მასზე ანძრევდი ტრეშ თოქით საკუთარ ეგოს ავსებდი პროვოკატორი MC პირად შიშებს ვერ გაცდები ვითომ განგსტერი ძალით რეპერი ნეკი არასრულფასოვანი მოდი მიყურე ტიპი ფსიქოთერაპია ეს ხაზები ბეთლ რეპს რაც და ვითომ აგრესიული შიგნიდან უკმარისობის განცდა მე ჯერ შევეშვი რეპს მერე მავნე ჩვევებს ფიქრობდი ხალხი ამას მარტივად დაიკიდებს ერთხელ სქროლავდი და გადავხედე კომენტარებს დღეს უნდა შევრცე როგორც ტოტომ შესა მასტერას ტრეკს თან მოგიყვებით ერთ ახალ ამბავს ნიკი ღიმის მაგრამ ვერ იკავებს თავს ერთ ქალაქში გავიზარდეთ ის ჩვენ არ გვგავს ყველამ ერთად ვუთხრათ რომ he's not like us he's not like us he's not like us ყველამ ერთად ვუთხრათ რომ he's not like us he's not like us he's not like ყველამ ერთად ვუთხრათ რომ ის ჩვენ არ გვგავს ნიკი რეპერია მაგრამ ის მე არ მგავს ის მეა ის მეა ის მე არ მგავს ყველამ ერთად ვუთხრათ რომ ის ჩვენ არ მგავს ის ჩვენ არ ის ჩვენ არ მასტი 40 წლის დრამა ქვინი ფლექსაუს ცხოვრებაში არ გაუსინჯავს ლინი ნაწლავებზე წასმული აქვს პარაფინი სად არის ბლინგ ბლინგი ალბათ უჭირს ალუმინიც ამ ტრეკზე როგორც ცხენი დოღზე პულსს რომ გრძნობდე ვიძახე მედიკოსებს დროზე მოდი გონზე რა გიქნა მოსემ დასდევ ჰაიფს როგორც ბებოს იაყოვას მოწმე მიყვარს რეპი როგორც შინელს ბრინჯი მაგრამ ბანივა შენგან იყო კრინჯი ჩემზე თაობას ტრაკში უძვრები ამაოდ როგორ გინდა მამას წყნაური რომ ასწავლო ქართულ რეპს იმას უქენი უნდა ავიღო აბაროტი თაიროსთან გაგივარდა ყარაულის თოფი ჩემი საყვარელი კერძი ბიფია უნდა მივირთვა მაგრამ დღეს ამ ქადმისგან მოუხარშე ჩიხირთვა წელს ვიქნები ბათუმში თელავში ბოთში ბაიქ ლაიფ ორი ბორბი ყველგან კაი პონტში არ ვარ რობინ ჰუდი კეთილი ზრახვებით გაგძარცვა როგორც ხალხს ბანკები ესე ბუასავით გავქრები. Hold on. ყველა რაუნდის ბოლოს აკაპელა აქვს. Yeah, გაგძარცვა როგორც ხალხს ბანკები ესე ბუასავით გავქრები. მსგავსი რეპი ბევრია თეთრი პრიუსივით. შენი უზნელობა ყლეობა იმედის ნიუსივით. კარმა ეწევა ყველა მედროვეს და მეპირეს, უფასო ყველზე დაგეშილი ვირთხები გაყვნენ მესტვირეს. ვინ მომკითხავს მივყვეთ ლოგიკას, ერთ ნაბაჟში მოგიტყან რითმებს ქურდად მოგივა, ფიქრები სავსე ბოდვით და ოთახი ბოლით ლოცვისას. ამ ქრონიკას გადმოვცემ მოკითხვას, უკანასკნელ მოჰიკანს ბონგი კლავს, მას მოგიკლავ. ვარ ორიგინალი უსაშველო, ყველაზე ცნობილი უსახელო. ავაჭრელე პასპორტი და ჩემი ბაზა ისევ საქართველო. სად იყავი პირველ სეზონზე, ნეტავ რამე გეთქვა. მე ვრეპავდი როცა Young Mike-ს უბრალოდ მიშკა ერქვა. დიდი აქვს. აჰა, აჰა. გროტასკია. ნახე, ბრო, გროტასკია შენი გრიმ რიპერი გამიგე სწორად. მოვედი მოვთიბო მსგავსი რეპერების მოდგმა. მთავარ გმირს არ დავტოვებ ცოცხალს. გლადიატორის სცენა, სადაც ტიპი ეფერება ხორბალს. თავზე გადაგიფრენ 25 კადრივით. კაი გაზიანი მაქვს მწვანე ლაღიძის წყალივით. ჩალიჩი არ ღირდა მარიფისთვის თავს რომ იკლავს უაზრო ჰაიპისთვის. რატო ვრეპავ მასზე კარგად და ბატლზე მოვდივარ 7 წელიწადში ერთხელ უბრალოდ ჩემი კაიფისთვის. ნუ გშურს ამაზე ფიქრი დაიწყე. თუ გსურს ჩემი სისხლის დალევა, მოდი აი აქედან დაიწყე. რაუნდ! მოკლედ. კო არის ძალიან არაკმაყოფილი აკაპელებით, აშკარად. ერთი ორი კომენტარიც დაიწერა იდეაში ამაზე, მაგრამ აშკარად, ანუ ძალიან წინააღმდეგია აკაპელასი ფლოუზე. რაღაც პონტში მესმის კიდეც. გროტესკს რაც შეეხება, ამ სამიდან საუკეთესო რაუნდი იყო მგონი უდავოდ, აი ძალიან კარგი რაუნდი იყო, ძალიან კარგად ქონდა ყველაფერი გაკეთებული. ვერც ერთი, ანუ He's not like us, he's not like us. მადლობა, მადლობა. დავუთმოთ დრო, დავუთმოთ დრო, მადლობა. დიდი მადლობა. ოკეი. მესამე რაუნდი. MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური. ქართველი ქურდ მეჯიბრები დედა ენაში. მოვტყან შენი დაკრული ბარ დედა ენაში. თმები გადაიღებ იქნები ტეკაში. ეს არის შენი ბოლო ბეთლი რა გექნება დემარში. გოჩი წადი დაუკარი ნუ მეჯიბრები წერაში. ეს არის ჩემი საქმე ჯერ ეხლა დავიქოქე ამ თემაში. მე ისეთი ძალა ვარ რომ გაჭედავ სისტემაში. ყასაბი ვიქნები ამ ცხოველების ფერმაში. დედებს ჯობდა სულიერი სიმაღლე გაგეზარდა. როცა პირველად დაგინახე მაშინვე დამეკარგა. შენზე წარმოდგენები და ყველანაირი აღქმა. როცა შენც მაგაც უღალატე მოღალატე გახვა. შეგახსენებ ეხლავე და ჩამოგიშლი კარგად. პელეს რო ვეძებდი კუამ დაგირეკა პირადად. მოეთეს რომ მშიდარეებს იძახდი ხო გახსოვს პელეს ვაფშე არ ვიცნობთ და არ დამინახავს არსად. მამის გაგიმუტელე სახე კუამ შემაკავა გაგიყვანა გვერდზე იქვე და ბავშვივით გაკაჩავა ეს ირთავა უნდა ამელაწუნა სახეში მაშინ როცა შენც მაგას პირველად ვაკაჩავებდი სპეის ბარში ეს სამი მუშკეტერი და ყვერი დართანიანი არა მისი მოვტყან ქვეში დართანიანი იყოს ბანი ეს ლოთების სასტავი მეზიძღებით ყველა მაგრად ოთხივე ყლევდება მაგრად როცა ხას დისბარი ყველას ტრაკში ეტენება ეს ბოზების ნაგობ შენ ვერასდროს იქნები ჩემთან თემაში თანაბარი მომიტანეთ ბარი ბარი და ვმარხოთ ეს ჯარი და ვფაროთ ის მიწა მთლიანი გავასწორე მიზანი მე არ მჭირდება გეგმები რადგან ყველაფერი ახდება სიტყვის პატრონი ვარ და თუ ვიტყვი ვიცი ახდება გოჩასება სება პროჭაობა სიტყვა ასხება ზაგის ედაცხება და ჟეპელეც კი გახდება მახსოვს აზას პერსონაჟი სახელად პროჭა ხო და პროჭას რო ქონოდა თავზე დედები გოჩა იქნებოდა ერთი ერთში და უსასრულოდ მოჩან შენი ბანძის აქციელები ესეთი პროჭია გოჩა მე ხარ ოთხი კუნინძა და შენ ხარ მიტელანჯელო შევჯამ რაფაელოს თქვენში ნატიფი და ნარნარა ლეონარდო დიკაპრიო aka Young Mikey პელე ნასიმენტო მახინჯი დონატი მსუქანა თესლა ჩავი დამიძახი შავი მარგალიტი თქვენში შენ პატარა ყლე ხარ პელე არის დიდი ამიზახე გადამზიდი მინდა ერე შვიდი ფანტასტიურ ოთხეულ დღეს ელოდება პანა შვიდი რამდენი ოთხია მეზიზღება ოთხი ციფრი რამდენი გავზიდო მკვდარი არის კიდე ოთხი ტვირთი ორჯერ ორი არის ოთხი არის თქვენი პარაკლისი 24 მაისია open air on the list ჯიმა ეს არ არის საკმარისი რამდენიც გინდა მომიყვანე მე მარადისი ჩემპიონი ვიქნები აქ მაგრამ ჩემი დისი მოხდება გულზე ღორებს პასუხი საკატრისი ამ ბედზე ადგა ჩემპიონი მაგრამ ფინალისტი ბამბავს ბეთლ რეპერებს ეს არის ჩემი შესატყვისი მე ვაკეთებს კეთესო და თქვენი თვალსაზრისი გაიკეთეთ ტრაკში და მაგით შეივსეთ დანაკლისი იმ რეპის დედად სადაც მე ვარ შენი გასადისი მოგიტყან ეგო ტრაკში პერო შენ არა გაქვს სინდისი დავატოლო ძმობა მე ვარ ჩემი ძმების ღირსი დავინახეთ ერთხელ უკვე ყველამ როგორ იცავ შენი ძმების სახელს შენ ნუ არ გისვო BPM-ი კი არა მოდი აკაპელას ბიჭო შენ იმდენი ჩაჯმული გაქვს ამას არ ეყოფა ბითი და ვიღაცა უგემოვნომ რომ დაგარქვა MC ეს ყოფილა მითი გოჩა მითი ნუ დაუჯერებ რაუნდი რაუნდ. ბრო, შენ ჩემს აკაპელას ვერ გადარჩები, მე ვიქნები თოფურია, შენ დარჩები მახაჩევი. ამ ჩემ ყლეს. აქედან გავიდე და დავიწყოთ. ამ ჩემ ყლეს ბიჭო. პინო მოწეულია, რაღაცა მითხარით. რა სახით იდგა მთელი რაუნდი? ხო, ჩემი აზრით გოტასკის უნდა მოეგო. ანუ ამ მესამე რაუნდში ნიკი სლოუსი ანუ ფანჩები დიდად არაფერი არ იყო რა, ცოტა მეკრინჯებოდა კიდეც შიგადაშიგ რაღაცები. ანუ ფლოუზე და გამართულობაზე კი ბატონო, მაგრამ გროტესკს უფრო კაი მომენტები ქონდა, პლუს ორჯერ გაუფრისტაილა უკვე. თემა არის რომ კოა ხო წუხდება ძალიან ეხა რომ აკაპელას ან ფრისთაილს, ნუ ბითის გარეშე რო ლაპარაკობენ, ხო წუხდება ძალიან კოა რა. მაშინ პელე და პელე ვისთან იყო არ მახსოვს, რატო ჩაუთვალეს მაშინ რომ ამის, ანუ ერთ-ერთ ფინალისტის და ჟიურის სიტყვები მახსოვს, რომ აკაპელაზე რო გადახვედი, ეს პელეს სივრცეაო და ეგ არ უნდა გექნაო და მაგის გამო მისცა მერე პელეს ქულა. ვისთან იყო დამავიწყდა. Fuck, ნუ მოკლედ პელე იყო ვიღაცასთან დამავიწყდა ვისთან. ხო და მაშინ თუ ვუთვლიდით, ეხლა რატო ღიზიანდებით, რომ აკაპელას ან ფრისთაილს აყოლებენ? ან წესად დავადგინოთ, რომ დავუშვათ და ბითის გარეთ, რა ვიცი, თქვი მაქსიმუმ, რა ვიცი, ხუთი სიტყვა და ვსიო. თუ არ გეყო უბრალოდ ბითი რა, ცალკე ფრისთაილი, ცალკე აკაპელა, მაშინ საერთოდ გათიშონ, ანუ გათიშონ რა, ანუ წესებიდან ამოიღონ, ასე ვთქვათ რა, უთხრან, რომ არ შეიძლება და ვსიო. Anyways, ჩემთვის გროტასკმა მოიგო. რა ვიცი, ძალიან კარგი იყო ორივე, მართლა, ძალიან მომეწონა. ივენთი რო გამოსვლოდათ და მეორე ბეთლიც ყოფილიყო, ეხა კაი იქნებოდა, მაგრამ ნუ პრობლემები იყო, იცით ალბათ. ნუ შედეგები ყველამ იცით. ძალიან დიდი მადლობა რომ იყურეთ და შევხვდებით შემდეგ PvP React-ში ან იქამდე უბრალოდ შაბათს შემდეგ ეპიზოდში. კარგით.